Nikolozi 50 წელს გადაცდენილი პოეტია, რომელმაც მთელი ცხოვრება ლექსების შეთხსვას დაუთმო. უცებ კი აღმოაჩენს, რომ თურმე წარმოდგენა არ აქვს, როგორაა მოწყობილი სამყარო და აჩქარებული წესით იწყებს სხვადასხვა დისციპლინაში ერთდროულად გარკვევას. ფიქრობს სხვადასხვა კანონზომიერებასა თუ ფენომენებზე. დამწყები შოთა იათაშვილის პირველი რომანია, რომელიც საბას ფინალისტია. ნომინაციაში წლის საუკეთესო რომანი. უფრო მეტს რომანის შესახებ თავად ავტორი მოგვიყვება დილამ შტობის. მოგესალმები დილამ. დილამ ფინალისტობა ძალიან ესეთი წარმატება შეიძლება ითქვას პრესტიჟულ კი რა თქმა უნდა პრემიაზე ბატონიშო და თქვენ უკვე ბრძანდებით საბას მფლობელი 2007-ში საუკეთესო პოეტური კრებულისთვის და 11-ში თუ ვარცხდები კრიტიკისთვის დაიმსახურეთ ჯილდო მაინც რა განცდა ახლა კიდევ ერთხელ რომ ხართ წარდგენილი და მოხვდით ფინალისტებს შორის რამთან რომანით უკვე სხვა ნომინაციაში სწორედ აი ეს განცდა არის ეგ არის საინტერესო ჩემთვის რომ მეხუთე ნომინაცია უკვე გარდა ამისა ნუ ამ ორ ნომინაციაში მქონდა პრემია და შორტლისტში ვიყავი ესა მოთხრობების კრებულის ნომინაციაში და აგრეთვე ვიყავი ესა ვერ თოჩემ და კიდევ ერთ ნომინაციაში ხო ესა დრამატურგიაში და უკვე მეხუთე ნომინაცია ახლა დებიუტში ალბათ ვეღარ მოხვდები შანსი აღარ არის და 1-2 ნომინაციაღა დაფრჩა რომ ყველაფერი მოვიარო აფხრ რა თქმა უნდა საინტერესოა რომანის ნომინაცია დამწყები შოთა იათაშვილის პირველი რომანია ასე შეგვიძლია ვთქვა თუმცა თქვენ ფსევდონიმით წერდით და უკვე გაქვთ ერთი რომანი დაწერილი. ეს ისტორიაც რომ უთხრათ ჩვენს მაყურებელს. საუკუნის დასაწყისში. ხო, და წესით მეორე რომანია დამწყები, თუმცა შოთა იათაშვილის სახელის ქვეშ როგორც პირველი ასე ილინკება. დიახ, იყო ასეთი პოეტი დიანა ვაჩნაძე, მისი ფსევდონიმის ქვეშ ვიმალებოდი 90-იანებში დაიწყო დიანა ვაჩნაძემ ლექსების წერა და მე რომანიც დაწერა. უბრალოდ ამ რომანს მე რო ვწერდი, მე მივხვდი რომ ეს შოთა იათაშვილის ისკია დიანა ვაჩნაძის უნდა ყოფილიყო და მისი სახელის ქვეშ გამოაქვეყნე. ნელ-ნელა ქვეყნდებოდა ხოლმე ესა ნაწილში. ხო, ჟურნალში და მერე წიგნის სახე მიიღო და 2003 წელი იყო მე მგონი და ნუ მაინც ესე მე თვითონვე ვერ მიხვდა რა პირველი რომანია ეს ჩემი თუ მეორე მაგრამ ნუ მაინც ის ისეთი დიდი რომანი არ იყო მაგის ამ დამწყების ალბათ მესამედი თუ იქნებოდა და ყველაზე დიდი სამუშაო ამ ხრივ ეს იყო ამ რომანზე მუშაობა ჩემთვის რატომ დამწყები საინტერესოა რატომ შეარჩიეთ ეს სათაური სათაურსაც იოლად არ შემიმჩნევია. რამდენიმე ჯერ იყო რომ რაღაცა სხვადასხვა ვარიანტებს ფიქრობდი. მე სხვა სათაური მქონდა და პირველად წავაკითხე დათო ქართველიშვილის ჩემ მეგობარ წერას, რომელიც ამერიკაში არის და მისი ანოტაციაც აქვს წიგს დართული და რო წაიკითხა, თქვა რომ მეო მაგასო ესაო დამწყების ნიკოლოს ესაო დავარქმევდიო რა. ხო და მომეწონა ეს ვარიანტი, დამწყები ნიკოლოს ვარქმევდი, თითქმის ესე იყო გადაწყვეტილი და მერე მეგობარმა პოეტმა ნიკა ჯორჯანელმა მითხრა რა გინდაო ეს ნიკოლოზიო და დაკონკრეტებაო მარტო დამწები დაარქვიო და მერე ეს იდეას მომეწონა და ასე ნელა მივახციე ამ იდეამდე მაგრამ უბრალოდ ეხლა ესა რატომ ეს სათაური იმიტომ რომ მართლა დამწები პროცესი იწყება ამ ადამიანისთვის ანუ დამწები აუცილებელი არ არის რომ მარტო პირველ კლასელი იყოს დამწების სკოლის მოსწავლეები რო არია შეიძლება 50 წლის ადამიანიც იყოს დამწები და საერთოდ ადამიანი ბუნებით დამწები არის. ყოველთვის რაღაცა ცალსახად და ერთი ტიპის ცხოვრება არასდროს არ გამოდის ხოლმე სრულყოფილი, რაც არ უნდა თითქოს და ძალიან სავსეა და სისხლსავსეა ეს ცხოვრება. მაინც ადამიანს მე უჩნდება აი ეს ნაკლულების გრძნობა და იწყებს მე სხვა რაღაცების ძებნას და ასე ემართება ამ ჩემს მთავარ პერსონაჟს. ვისთვისა, როგორი მკითხველისთვისა რომანი და ამ წაკითხვის შემდეგ რას მივიღებთ, რა დაგვრჩება? რა ძალიან მნიშვნელოვანია ბუნებრივი.
მაინც ეს არის უფრო ინტელექტუალური მკითხველისთვის, იმ ადამიანისთვის, რომელსაც რაღაცა მაინც გავლილი აქვს, რაღაცა ფაზები, შემეცნების რაღაც ფაზები, მაგრამ ეს ძალიან ბევრი არ არის აუცილებელი, იმიტომ რომ მაინც დამწებებისთვის არის და ბევრ ასე თქვა დისციპლინაზე არის ამ რომანში ლაპარაკი, იმიტომ რომ სულ მუდამ იცვლის ამ ესა სწრაფად უნდა რომ აითვისოს ეს, მიხვდეს როგორ არის ეს სამყარო მოწყობილი და ხან ფიზიკას უღრმავდება, ხან ბიოლოგიას, ხან მათემატიკას და ასე შემდეგ და ეს ყველაფერი უკვე ცვლის მის მენტალიტეტს, ცვლის მის პირად ცხოვრებასაც, ცვლის და აი თუნდაც რაღაც აი მოგონებებიც კი იცვლება, იმიტომ რომ ეს მოგონებები ხშირად მოდის კონკრეტულ რაღაცა დისციპლინას, კონკრეტულ რაღაცას რო კითხულოს, მაგალითად სისხლის აგებულება როგორია, მაგის გაგება უნდა და ან ცრემლის აგებულება, ახსენდება რაღაცა ეპიზოდი, სადაც სისხლი იყო მის ცხოვრებაში, სადაც ცრემლი იყო და ასე შემდეგ. ანუ რასაც არ კითხულობს, ყველაფერი ახსენებს ცხოვრების რაღაცა მომენტს. ეს ჩანართები კიდევ უფრო საინტერესოა და მრავალფეროვანია. აი ასე არის ეს ყველაფერი გადაბმული. დიახ, ბატონიშო, ამ ტექსტით თქვენ ათწლეულების მანძილზე მივიწყებულ ჟანრს, საგანმანათლებლო ჟანრსაც შეეხეთ, ასე ვთქვათ, და რაღაც საგანმანათლებლოა ეს ტექსტი. ამის შესახებაც რომ გითხრათ თუ შეიძლება. ხო, თავიდან რო დავიწყე წერა, მაინც და მაინც არ ვფიქრობდი რომ რაღაც ასეთი ჟანრის გამოვიდო და მე ვინც წაიკითხა რაღაცნაირად ასე დაარქვეს და ალბათ ყოვილადაც არა და უკვე დამთავრებული მქონდა ეს რომანი, რომ მაშინ მივხვდი ეს მიძღვნა გავაკეთე, რომელიც იოანე ბატონიშვილის სულს მიუძღვენი, იმიტომ რომ არის მე-18 საუკუნის არაჩვეულებრივი უზარმაზარი წიგნი იოანე ბატონიშვილის კალმასობა, ხუმარსწავლა ორი სათაურია, სადაც ორი პერსონაჟია და დადიან და მაშინ რაც იყო ეს მეცნიერება, ეს ცოდნა იმ პერიოდში კაცობრიობას რაც ჰქონდა დაგროვილი, ეს იოანე ბატონიშვილი ცდილობდა რომ ამ წიგში მოეთავსებინა და ამ ორი ადამიანის საუბარში გამოეტანა. ანუ აქაც რაღაცნაირად მსგავსი ის არის ცდილობა არის რომ რაღაცა სხვადასხვა ტიპის ცოდნები შეკრიბოს, ოღონდ შეკრიბოს იმ ხრივ კი არა რომ პირდაპირ დადოს რაღაცა, არამედ ინტერესი რომ გაუჩინოს ადამიანს ამ სხვადასხვა მიმართულებების. იმისა მერაპ რომ ციგნი საკმაოდ სქელტანიანია, როგორც მკითხველები აღნიშნავენ, ერთი ამოსუნთქვით იკითხებაო და ძალიან საინტერესოა ამ ხრივაც. არა, ზოგმა მითხრა ერთი ამოსუნთქვით არ იკითხებაო, ბევრი ამოსუნთქვაო. ხო, სადაც ეცეთ რომ იმდენად საინტერესოა რომ უცებ ჩავიკითხეო და რეკომენდაციას უწევდნენ ამიტომაც საბას ელექტრო. ხო, არა, ზოგმა მითხრა რომ ნელ-ნელა ვკითხულობო ძალიანო და ეს ერთი ისწავლოთ, გავიაზროთ, არა. როგორია გეგმები და ახლა რამეზე თუ მუშაობთ ამ კონკრეტულ შემთხვევაში? ახლა ეს რამდენიმე დღის წინ ჩამოვედი, ძალიან კარგი პროექტი იყო თბილისი წიგნის დედაქალაქი რო არის წელს, ხო, ამ პროექტით ეს 10 მწერალი სხვადასხვა რეზიდენციებში არის განაწილებული, მე უკვე ვიყავი 5 მანამდე იყო 5, ახლა არის და წერთ სხვადასხვა ჩვენ ესა ტექსტებს, რაზეც მუშაობ და ზღაპარზე ვუშაობდი, თითქმის დავამთავრე, ბოლო თავი დავჭა, დიდი ზღაპარი იქნება რაღაც 1-200 ბერი. დიდი მადლობა. ხება მისი საკითხის შესაძლებლობა. აუცილებლად. წესით სამადებს გისურვებთ. დიდი მადლობა რომ ვიყავით ჩვენი გადაცემის სტუმარი. ნახვამდის. დაგემშვიდობებით და ჩვენ